როგორ შეიძლება თბილისში, აი თბილისელების თვალწინ ამ რეგვენმა, ტუტუსმა კაცმა ხელისუფლება აიღო. აი როგორ უნდა მომხდარიყო აი თბილისელებისადმი მე ვარ რაღაც საოცრად შეყვარებული და მორიდებული კაცო, მასე კი არა. და როგორ არ მოერიდა ამ თბილისელების, ან თვითონ თბილისელების რაინდები სად არიან, რომლებიც აი რედგენივით რო აშუქებენ ხალხს კაცო და იციან ვინ რით სუნთქავენ. მაგრამ რამ გამოალენჩა ეს ხალხი, ეს თბილისელები. მე აბსოლუტ მე მაბრალებენ წალენჯიხის ბრალიაო, წალენჯიხიდან ხუთი კაცი წამოვიდა. იმ ავტობუსში მერე აი გზადაგზა მოაგროვეს რაღაცა და მერე ის რო გადაიღეს ის იყო მგზავრთა მანქანები, რომელიც თვითონ ყველა ის იყო, აგერ შეგროვდა ხალხი რა რამდენი იყო. მოკლედ სიტყვები არ ყოფნის ამათზე რო ვილაპარაკო. მე ვუთხარი და ვთხოვე იმას ჯაველიძეს, ენათმეცნიერი ხარ და ერთი, თუ გინდა გრძელი იყოს, ერთი სიტყვა რამე დაარქვი ამათ, ერთი აი ხო არის მაგალითად ჩათლახი, ნუ ეს თურქულია ესეც, ხო? ეს არ იყოფა ამათ. ხო არის თუ გინდა ოკუპანტი, თუ გინდა რა კიდე ცუდი სიტყვები, ჩათლახ, ოთვერან, რა ვიცი, ყველაფერი, ხო? ეს ამათთვის არაფერი არაა. ცალკე აღებული ცუდი სიტყვები ცალ-ცალკე არ ესე უნდა შეაერთო ერთმანეთში და აი ეს უნდა დაარქვა მაგათ უმეტესობას. რა თქმა უნდა, იქ ზოგი არის, პატარა გოგოები მიიღეს ახლა და ესენი კიდე რაღაც ეს რომ ფილოსოფოსები რომ კი უნდა დაისაჯოს, მერე რას ქვია კი მერე დაისაჯონ ის ვინც შეასრულა ესო. იმაზე არ ამბობს. მიშა უყვართ იმ ახალგაზრდებს, გოგონები რომ მიიღეს. ეხლა გამოდიოდა და იმიტომ გამახსენდა, თორე რა გასახსენებელია. ასე რომ ასე არ შეიძლება. ასე კოჰაბიტაცია თუ რა ჯანდაბა მოიგონეს, ასე არ შეიძლება. ხალხი გაგიჟდება ერთ მშვენიერ დღეს და წალეკავენ ამათ.